მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მოვამზადოთ ის სპანახი ბრინჯით. სასურველი რაოდენობის ბრინჯი კარგად გავრეცხე და დავდგი მოსახარშად. ამასობაში დავჭერი ხახვი, ცოტა ნიორი წვრილად და ტაფაზე გადავიტანე სამარხო კარაქი, ცოტა ზეითუნის ზეთი და დავუმატე ეს დაჭრილი მასა. ცოტა მოვშუშე და შემდეგ დავამატე უკვე ისპანახი. თავზე დავახურე ტაფას, რომ კარგად ჩაიშუშოს ჩვენი ისპანახის ფოთლები. ცოტა ხანი ერთად ესე მოვშუშე და გადავიტანე უკვე მოხარშული ბრინჯი. ერთად კარგად ამოვრიე და დავამატე მარილი და წითელი წიწაკა გემოვნებით. სუნელები არ გავკეთე, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ის ფრეში გემო ისპანახის, მგონია რომ ძალიან უხვდება და შემდეგ ბოლოს უკვე გადავიტანე მწვანილები, დაჭრილი გამოვიყენე ქინძი, კამა ოხრახუში და მწვანე ხახვი და დავუმატე.